გამარჯობათ, მე ვარ ნიკა და მე დღეს გადავიღებ ვიდეო შოთიკოსთან ერთად. მოგესალმებით. და დღეს ჩვენ მე და შოთიკო გასწავლით თუ როგორ უნდა ვითამაშოთ Roblox-ი ონლაინში. ამისათვის უნდა შევიდეთ Roblox-ში. ჩვენი მეგობარი უნდა იყოს შესული თამაშში. ანუ მოკლედ ჰომში გადავალ, რომ არ ანუ წესიურად გასწავლოთ. ჩვენი მეგობარი ან ჩვენ უნდა ვიყოთ რაიმე თამაშში შესული. ეხლა ჩვენ ჩემ შემთხვევაში შოთიკო არის შესული. აქ უნდა მოვძებნოთ, მაგალითად ჩემ შემთხვევაში შოთიკო. აქ არ არის შოთიკო, ამიტომ აქ შევალთ friend, more and და მერე friend და ფრიენდებში უნდა მოვძებნოთ ვისთან ერთად გინდათ თამაში. კი, აი მაგალითად ეს ქერენი და ესე იგი რა. შოთიკო არის ჩემთან მეორე გვერდზე. აი აქ სადღაც. მე აი. აი. ანუ არ უნდა დავაწვეთ აქეთ მხარეს, უნდა დავაწვეთ ეს ნახატს. გალუჩ და სადაც დავაწექით. და მე უნდა დავაწვეთ ერთად გახსნას. ეს არის შოთიკოს სკინი. ესა. და მე creations და join game. აი ახლა შემოვა ნიკა. აგერ ველოდები. ნანანი. შოთიკო არსად არ წახვიდე. ამ პარკურსას ვითამაშებთ, განახებთ. არა, ვითამაშებთ ამ ვიდეოს შემდეგ. ამ თამაშს ახლა შევდივართ, ქვია Escape Boss Baby. Boss Baby, Escape Boss Baby Obby. ეს მგონი და აი შევედით და იმედია შოთიკოსთან ერთად ვართ. შოთიკო აქ არ არის, არის მეორე სტეიჯზე, ანუ იქ უნდა შევიდეთ. ხო აღარ გადახვედი ეს სტეიჯზე? არა, აგერ ველოდები. ეს სკინი, ეს თავიდან ესე არის. აგერ მიჩვენეთ ნიკუშ რა აბა სადა ხარ? აგერ. აი შოთიკო. უკანე? ეს სკინები ბიჭო ნახე რა ფარათა ვარ ე. ვიცი ხო. მედია გავფერადდებით. მოკლედ ერთად ვართ, აი გავფერადით და ერთად ვართ და დღეისათვის ეს იყო ვიდეო. დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ. ასევე დააწექით ზარის სიმბოლო, სათა არ გამოტოვოთ არც ერთი ვიდეო და ნახვამდის. ნახვამდის.